საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა გურიის რეგიონში ახორციელებს ოზურგეთის 220 კილოვოლტიანი ქვესადგურისა და გადამცემი ხაზების მშენებლობის პროექტს. ამ ეტაპზე უკვე დასრულებულია ოზურგეთის ქვესადგურის ელექტროგადამცემ ხაზთან პალიასტომი 1-თან დამაკავშირებელი 2.8 კილომეტრის სიგრძის 220 კილოვოლტიანი ორჯაჭვა ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობა. დასრულების ეტაპზეა 47 კილომეტრის სიგრძის 100 კილოვოლტიანი ორჯაჭვა ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობა, რომელიც ოზურგეთის ქვესადგურს ბასრასა და ბახვის ჰესებთან დააკავშირებს. სამომავლოდ აღნიშნული ელექტროგადამცემი ხაზის მეშვეობით ოზურგეთის ქვესადგური ზოტი ჰესს დაუკავშირდება. აღნიშნული პროექტის ჯამური ღირებულება დაახლოებით 17 600 000 ევროს შეადგენს. ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მიზანია აჭარისა და გურიის რეგიონებში ელექტროენერგიაზე მზარდი მოთხოვნის დაკმაყოფილება და გადამცემ ქსელში ახალი ჰიდროელექტროსადგურების ინტეგრაცია, რაც ხელს შეუწყობს გადამცემი ქსელის საიმედოობისა და საექსპორტო პოტენციალის ზრდას. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა. ჩვენ მოგვაქვს თქვენთან სინათლე.